ყველაზე გიჟური და ექსტრემალური მეგა პროექტი და ვნახოთ ვინ გადაურჩება მომაკვდინებელ ლაზერებს. პირველ ეპიზოდში ბრძოლა მიმდინარეობს 5000 ლარისთვის და ფინალის საგზურისთვის, სადაც მთავარი პრიზი იქნება 20000 ლარი და ძალიან ბევრი საჩუქარი. ამიტომ გამოიწერეთ ახლავე ჩვენი არხი, მოიწონეთ ეს ვიდეო და გადავინაცვლოთ პირველ როლში. მობრძანდით მეგობრებო, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩვენთან. ეს კარგი ხალხი არიან ჩვენი გამომწერები და თუ თქვენს გნებავთ რომ მიიღოთ მონაწილეობა ჩვენს მეგა პროექტში, აღწერაში მდებარე ლინკზე გადაბრძანდით და შეავსეთ ფორმა და აუცილებლად მოხდებით აქ. მეგობრებო, გვექნება 7 ოთახი, რომლის გადალახვის შემთხვევაშიც მოიგებთ 5000 ლარს. მუსიეთ თუ შეიძლება მობრძანდით, მაგრამ გვექნება უმარტივესი წესი. თქვენ არ უნდა შეეხოთ ლაზერს. თუ შეეხებით, მოგივათ ასე. მუსი აღარ არის. დავიწყოთ. პირველი რაუნდი გექნებათ 5 წუთი, რომ გადალახოთ ჩვენი ლაზერები და შეეხოთ თანხას. სათხარ! დავაი, წავიდა! ძალიან რთულია. ფრთხილად. ფრთხილად. სიჩქარე არ უყვარს, დრო არის. პირველმა რაუნდმა მგონი დანა კარგის გარეშე, ფრთხილად, ვაიმე. 3 წუთი კიდე დარჩენილია. გილოცავთ მეგობრებო, 12-ვემ წარმატებულად გაიარეთ პირველი რაუნდი და ეს იმას ნიშნავს, რომ მეორე რაუნდი უნდა გავართულოთ. გადავინაცვლოთ მეორე რაუნდზე. მობრძანდით მეგობრებო, მეორე რაუნდში. ნუ დადგმული არის თუ არა, ეგ არ ვიცი, მაგრამ შოუა ჯიმა ხო ხდები რა. მეგობრებო, გადავინაცვლეთ მეორე ოთახში, ალბათ მიხვდებოდით, რომ ამოძრავდა ჩვენი ლაზერები, მაგრამ ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ გართულება. ამის გარდა კიდევ გართულდება ჩვენი წითელი სხივებით, რომელიც ნელ-ნელა დავიწროვდება. ეს ყველაფერი რომ გადალახოთ გექნებათ 5 წუთი, ამიტომ დრო ჩაირთო. ეს მოძრავი ლაზერები რო არის ასწორებს. ფრთხილად. ფრთხილად. Oh! ეგარი. ხედავდი და დაიბათქნე. აი ხელიც კი ვიტკინე. მომხდა ლაზერი და ამაფრეთ, ხა არ ვიცი. გამოვარდი, მაგრამ ყოველს წარმატებას ვუსურვებ. მინდა რომ გოგომ მოიგოს. ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედი და შენ გადმოგეცემა 200 ლარიანი ვაუჩერი რატის ბარისგან. მეგობრებო, სანამ მესამე ოთახში გადავინაცვლებთ, შეგახსენებთ, რომ ჩვენი მეგობარი კომპანია არის Croco GS არის სპორტული საინფორმაციო პორტალი, სადაც ნებისმიერ სპორტულ სიახლეს შეგიძლიათ გაეცნოთ. და ასევე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ტექნიკური უზრუნველყოფისთვის GN Groups, რომელმაც აი ეს ხელოვნების ნიმუში შექმნა ეს ლაზერის ლაბირინთები, რომელსაც ჩვენი გამომწერები ერთჯერობით უმკლავდებიან. GN Group-ი გთავაზობთ სრულ სასცენო და საკონცერტო აპარატურის გაქირავებას, ამიტომ აღწერაში იქნება ლინკი, თუ დაგჭირდათ შეგიძლიათ შეეხმიანოთ, იმიტომ რომ არიან ჯიგრები. ახლა კი ძალიან რთული მესამე ოთახი ელოდება ჩვენ გამომწერებს, ამიტომ გადავინაცვლოთ. ახლა კი თუ შეიძლება ქვედა წითელი ლაზერები გავთიშოთ, რომ შემოვიდნენ ჩვენი მეგობრები და არაფეთქდნენ. მობრძანდით. ავანთოთ თუ შეიძლება, მეგობრებო, გაქვთ 10 წუთი, უნდა გადალახოთ თავიდან ბოლომდე ჩვენი ბარიერები. დაიწყეთ. თითო მიდიან? ვა, ეს საინტერესო იქნება.
პრინციპი აქ რო ლიონა შეუშვა Resident Evil 4-დან, რა ვიცმაო, აი დედას უტირებდა ამ ლაზერებს სვეჩი. ისეთ რაღაცებს შალიჩობს ტიპი. ხა ვისაც არის 4 იცით რა თამაშია ეგრევე მიხვდებით რა მომენტზეც რომ ამბობ. ეჭვს არ მეპარება მაგაში. ოპა, -1. ჰოპ. იჩქარეთ. მაგრამ ხო დროში როგორ იყოფათ რა ყველა გადავიდნენ ელა ლოგო კარგია ელა მე მგონი რომ სულკან ვინც არის ეგ დროის იმის გამოდარჩება. ყველაზე კარგი არის წინ იყოს როჩი რა, ანუ ხელს არაფერი არ გიშლის, ხო ხტები, გახვალ, ვერ გახვალ ვერა. ედიტი. ერთი წუთი. არა, დრო ეყოფათ კაცო უჩვენე. ჰოპ. მოხდა? გადა. სამწუხაროდ ჩვენი 12 გამომწერიდან მხოლოდ 5-მა გამომწერმა შეძლო შემდეგ ეტაპზე გადასვლა და აქედან მხოლოდ 2 პირველ ადგილზე და მეორე ადგილზე გასული შეძლებს ჩვენი მეგა პროექტის ბრძოლა 20,000 ლარისთვის საფინალო საგზურის მოპოვებას. მაგრამ მესამე მონაწილესაც გვინდა რომ მივცეთ შანსი, ამიტომ დაგვიწერეთ კომენტარებში თუ ვის ისურვებდით რომ გადაეცეს ფინალური რაუნდის საგზური და ჩვენ შევადგენთ community post, სადაც უკვე ხმის მიცემით გადაწყვიტავთ თქვენ ამ ყველაფერს, იმიტომ რომ თქვენზეა ყველაფერი დამოკიდებული. აუცილებლად მეგობრებო, არხი გამოიწერეთ, მოიწონეთ ეს ვიდეო და გადავინაცვლოთ უკვე მეოთხე ოთახში. ძალიან სამწუხაროა რომ 5,000 ლარისთვის ბრძოლას გამოეთიშე და საფინალო 20,000 ლარის მოსაგებად ვეღარ იბრძოლებ. მაგრამ გადმოგეცემა რატის ბარის 200 ლარიანი ვაუჩერი, ბარათაშვილის 2 ნომერში შეგიძლია ისიამოვნო, გაერთო და დარდი გადააყოლო, ესე რო თქვათ რა. მთელი გულით გულშემატკივრობდი, აი მთელი გულით, მაგრამ ძალიან ცოტა დაგება. ლაზერი უფრო მტკივნეული იყო თუ წაგება? წაგება, იმიტომ რომ ბოლომდე ვიყავი მისული თითქმის, მაგრამ გადამიბრუნდა ფეხი. დარჩენი მონაწილეობდა ვის გულშემატკივრობ ყველაზე მეტად? აუ, სახელი არ ვიცი, მაგრამ ამბობს. სახელი გამახსენე. ნიკა, ინსტაგრამს მერე ჩაგიგდოს. გადმოგეცემა რატის ბარის 200 ლარიანი ვაუჩერი, ნიკოლოზ ბარათაშვილის 2 ნომერში მობზანდი, გაერთე, დალიე და იმხიარულე. მადლობა დიდი. გადავინაცვლეთ მეოთხე ოთახში, უფრო ციხეში. სადაც დარჩენილი 5 მონაწილე გაატარებს 5 საათს. ბიჭებო, არ დაგავიწყდეთ თავარი წესი. რაო? აქაც უცვლელია, ლაზერს არ უნდა შევეხოთ. 5 საათის განმავლობაში ჩვენ შემოგაწვდით საკვებსაც, სასმელსაც, შეგიძლიათ მოისვენოთ პლეცსაც, შემოგაწვდით კიდევ რომ გამოიძინოთ. გაქცევისთვის კი გექნებათ მხოლოდ 10 წამი. აბა გამძლეობა, თუ შეიძლება რომ გამიღოთ ეს კარები, წარმატებებს გისურვებთ. და
Let's go. მაგრამ მოვიყო. მოგებული ფულის დახარჯვას სად ფიქრობ? დასვი. ჯერ შია ვერ ვფიქრობ და მე ვნახე. დავიღალეს შია. კიდე? შია. კიდე? შია. გამოიწერეთ რატეს არხი, აქტიურეთ ზარისხილაკი, რომ ნახოთ ძალიან მაგარი ვიდეოები. გავარჯო. ვინ უნდა გამოიწერონ? რატისვარი თავისთავად. დიშმრად დაშოვხდი. ტელეფონზე არ გვისაუბრია რა, ტელეფონი არ გაგისწორდებოდა ხო? აუ მაგრა, აი რო გავიდოდათ მაგრად ჩემს დუალიპას შაუჟდებოდი მაგრად. არა, ტელეფონი არა, კაკაზე ხა მაგაზე ლაპარაკობენ. შედასით ლამა. მე ხაუნო ვიცინა. გავიდა დაახლოებით 1 საათზე მეტი 5 საათი აქ ართული იქნა. ნიკო, საერთოდ IG-ზე უპასუხობ ხოლმე ძალიან ბევრს ჩიმა, მაგრამ ეხა ისეთი გადატურთული გრაფიკი მაქვს, რომ ტყუილი იქნება, ხო ხტები, რო გითხრა რომ მომწერე და მოგწერ მეთქი სვეჩში. მეგობრებო, გაიღვიძეთ, 3, 2, 1, წავიდა! გილოცავთ, გადახვედით მეხუთე ოთახში, 5 საათი იყავით. ვერ მივხვდი, პროსტა უნდა მოიცადათ? ხო, დასვენებულები ნაჭამები არიან რა. რა გინდა? აბა მზად ხართ მოსაგებად? მეგობრებო, გათამაშების დროა, რატის ბარის გამომწერებისთვის თამაშდება არც 1, არც 2, არც 3, არც 4, არამედ 5 წალი PlayStation 5. ამ მომენტისთვის რატის ბარის YouTube არხზე ყავს 278,000 გამომწერი. ყოველ 10,000 გამომწერზე გათამაშდება თითო PlayStation. მაგალითად, 270,000 გამომწერზე იქნება ერთი PlayStation-ი, 280,000-ზე მეორე, 290,000-ზე მესამე და 300,000 გამომწერის საპატივცემულოდ კი გათამაშდება ჯამში 5 წალი PlayStation 5. წესები კი უმარტივესი არის. უნდა გამოიწეროთ რატის ბარის გუნდის YouTube არხები. ესენი არის რატის ბარის ვიდეოს უყურებთ, ცოტნეს ბარი, სადაც ძალიან მალე ცოტნე ძალიან მაგარ კონტენტ შემოგთავაზებთ. RB ხიდაშა იგივე მუსიეს არხი, RB Gaming-ი, სადაც იქნება ძალიან მალე ძალიან მაგარი სტრიმები და RB Sports-ი, სადაც თქვენც მიიღებთ მონაწილეობას სხვადასხვა ტურნირებში, რომელსაც რატის ბარი დააორგანიზებს. გამარჯვებულები გამოვიდება რენდომაიზერის პრინციპით, ამიტომ ახლავე დაწერეთ კომენტარი, რომ შემდეგ მიიღოთ მონაწილეობა უკვე გათამაშებაში. და გათამაშების კიდევ სხვა დეტალები რომ გაიგოთ, რომ რაიმე შეცდომა არ მოგივიდეთ, აღწერაში ჩამბრძანდით და უფრო დეტალურად გაეცანით. აბა მეგობრებო, წარმატებებს გისურვებთ სულ ყველას და განვაგრძოთ ვიდეოს ყურება. ბიჭებმა გადაინაცვლეს მეხუთე ოთახში, სადაც უკვე ეს რაუნდი იქნება წამზომზე, ამიტომ ყველაფერს ჩემი რეიჯების სუზეპირად ვიცი ჯიმა. რომელ სამს დაჭირდება ყველაზე მოკლე დრო, ის გადაინაცვლებს ნახევარფინალში. დანარჩენი ორი კი დაგვტოვებს. და ერთი კიდევ ერთ რაღაცას გეტყვით, პირობითად აქ თუ რომელიმე ლაზერი შეეხება და მეორეს იქითკენ, იქ წინ რომელიც იქნება, ის გადავა შემდეგ რაუნდში. წამზომი ჩაერთვება, თქვენი დრო გექნებათ და აბა თქვენიცით. წარმატებებს გისურვებთ. წავედით. ვა, საკმაოდ წარმატებულად მიდის. დიდი ნახტომი არის საჭირო. იეი! ობა, გართულდა. აია! ხილად, კარგად მიდის ხარ? აია, შენი გული გამის. ეს ყველაზე მარტივია მგონი ბიჭო.
ერთი ცხო ვაიმე ტაიმინგი ბიჭო როგორ გძნობა ისეთ მეგა პროექტში რო იღებ მონაწილეობას? პირველ რიგში ძალიან საინტერესო გამოცდილებაა რეალურად. უშუალოდ ჩემს მომენტს რაც შეეხება ნამდვილად გულდასაწყვეტია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ საუკეთესო დრო ვაჩვენე, მაგრამ სიჩქარის გამო დაუშვი შეცდომა და მოხდა რაც მოხდა, არ აუშავს. ესეთი მასშტაბური პროექტი საქართველოში მეგონი არ ჩატარებულა და ოჯახ რატი ძალიან მაგარი პროექტია. აქამდე ძალიან საინტერესო თვალა და YouTube-ისთვის ესეთი ვიდეოები ძალიან მაღალი დონეა თვითონ მართლა. ძალიან კარგი ბიჭები და ქართულისთვის განსაკუთრებით წარმატებას უსურვებ მას, წარმატებას უსურვებ რატის ბარს. ძალიან სამწუხაროდ გამოვარდი, მე მართლა მეგონა რომ შენ ფინალში გადახვიდოდი. რას დააბრალებ, აი რისი ბრალია? აი ფეხის ტკივილი რა, ფეხი მეტკინა რა. შემიშალა რა ხელი. წარმატებას გისურვებთ ბიჭებო ვინც დარჩით. ასევე რატის ბარს წარმატებები, მადლობა ყველაფრისთვის. მადლობა დიდი მოსვლისთვის. რა თქმა უნდა, ჩვენს პირველ და მეხუთე მონაწილეს უსაჩუქრად არ გაუშვებთ და გადმოგეცემათ რატის ბარის 300 ლარიანი ვაუჩერი, შეგიძლიათ მობრძანდეთ ბარათაშვილის 2 ნომერში და გელოდებით ყოველდღე თქვენს მეგობრებო ბარათაშვილის 2 ნომერში, რატის ბარში და ასევე ლივა ლაუნჯში, ისაც ბარათაშვილის 2 ნომერშია, ჯერ ლივა ლაუნჯში ვიწყებთ, შემდეგ რატის ბარში გადავდივართ და გელოდებით ყოველ დღე. მადლობა კიდევ ერთხელ და წარმატებებს გისურვებთ. ბიჭებო, თქვენ გადმოხვედით ნახევარფინალში და მე-6 ოთახში, სადაც ერთი თქვენთაგანი დაგწოვეთ. თამაში ისევ მიმდინარეობს დროზე, ამიტომ უნდა იჩქაროთ და თან არ უნდა დავიწყოთ. მაგაზე მასიური არც ერთი არ არის წესი, რომ ლაზერს არ უნდა შეეხოთ. თუ შეიძლება ავანთოთ ლაზერები. ეს რა, აბილიცია მეგა. ბიჭებო, თქვენ გექნებათ 30 წამი, რომ დაიმახსოვროთ ეს მიმდევრობა და შემდეგ უკვე პირველი ნომერი დაიწყებს. დრო ჩაირთო. მე შეუსრულებელი მისიასის რო არის, ხო იცი, მისის დაიმახსოვრეთ? სიმი. კარგი, თქვენ შეტრიალდით. თუ ეგ არ არის რომ არ უნდა გახვიდე ბოლო ადგილზე. 3, 2. თუ მე ნოლოშუჩი მეგონი ეგა, ხო? აბა წავიდა. ოიმე. დაწოლილი იქნება კუთხეში ყველაზე კარგი. მე ეგრე მგონია. ვაუ. კაი ხარ. საღო. ცოტა მარცხნივ განა. კაი ხარ. ხოლმე შეხოს იმადა всё. ჩვენმა პირველმა მონაწილემ მოაღწია აი აქამდე. ნახოთ მეორე მონაწილე რას იზავს. დავიწყოთ 3, 2, 1. შო ვიც გავარდა? აბა წავიდა. რახან მიენათა? გავიდა 30 წამი 3, 2, 1 დრო ჩაირთო. ჯოე გვიდაობი უმეტეს ხახო ხშირად მაქვს ნანახი. არა უშავს, ჯერ არაფერი არ დასრულებულა, გადავინაცვლოთ მესამე მონაწილეზე. 30 წამი ჩაირთო, მოტრიალდით. კარგად დაიმახსოვრეთ, ყურად. უცბად თვითონ რაღაცას ჩემი ვიდეოები რაც არის ხო, უმეტესი ნანახი მაქვს ბევრი. აი, ჩემ მეგობრებს გიყურებია გადაობისთვის და რაღაცა ეგეთი, მაგრამ ის პირველი მოგება ეგ იმენა ნიკოლოზის დროინდელი არის. ებით 3, 2, 1 წავიდა.
არ და ძალიან მარტივი არ არის თუ მე მეჩვენება ეგრეთ ძმობას გაფიცებ. კაი ხარ. რაღაცა სტრატეგია მეორდება. ოიმე. აი მაგას მინატება მე შეუძლია ასვლა ხო? ბრავო! გილოცავ, მეგობარო, გილოცავ ფინალში გადასვლას. შენც გილოცავ. სამწუხაროა. მადლობა მონაწილეობისთვის. შენ აუცილებლად გადმოგეცემა. 500 ლარიანი მოუჩერი? აბა რა ძმა. მოგზანდი. იგულავე გაერთი ატარეთ ძმაო დრო. მონაწილეობისთვის კიდევ ერთხელ. ავტომატურად ეს იმას ნიშნავს, რომ გუგა და სერგი, ანუ პირველი და მესამე მონაწილე გადაინაცვლებს ფინალურ ეტაპზე, სადაც 20000 ლარი თამაშდება და კიდევ ძალიან ბევრი პრიზები, მაგრამ ამის მერე ფინალის მოსაგები გაქვთ, იმიტომ რომ 5000 ლარის მოსაგები არის. რაც შეეხება გიორგის, ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და თუ გნებავთ მეგობრებო, რომ გიორგი მას გადაინაცვლოს ფინალურ ეტაპზე, ჩვენს ყველა ეპიზოდში ავარჩევთ ერთ მონაწილეს, რომელსაც თქვენი გამომწერები გაიგულავებთ რა ხო community post-ში იქნება გამოკითხვა და იქ აირჩევთ უკვე და ვინც გაიმარჯვებს ის გადაინაცვლებს ფინალში. დაგვიწერეთ კომენტარებში რომ გიორგი მიიღოს მონაწილეობა ჩვენს გამოკითხვაში. ასევე სხვა მონაწილეებსაც ვინც გავარდნენ შეგიძლიათ მათი სახელი დაგვიწეროთ, ვისაც ყველაზე მეტი კომენტარი ექნება, ესე რომ ვთქვათ, მას ჩავსვავთ გამოკითხვაში. წარმატებებს გისურვებ. დიდი მადლობა რომ იყავით. რავი, რამის თქვა თუ გინდა შეგიძლია. სასიამოვნო იყო თლიანი გადაღების პროცესი, მადლობა მინდა გადაუხადოთ თქვენ გუნდს და წარმატებები მინდა უსურვოთ დარჩენილ მონაწილეებს. აი ხარ. თქვენ კი ბიჭებო მოემზადეთ, ფინალი იწყება. წარმატებები. ბიჭებო, ამ რაუნდში თქვენი გზა გექნებათ, გახვალთ ბოლოში, ფულს ხელს დაადებთ, წამოხვალთ შემდეგ შუაში და იქ პირველი ვინც მივა, ის იქნება გამარჯვებული. სად ვარ? მოემზადეთ, მეგობრებო, გამოიწერეთ აუცილებლად ჩვენი არხი, მოიწონეთ ეს ვიდეო და 300000 გამომწერზე ავიდეთ და უკეთესი ვიდეოები წამოვა ამის პირობას მეგაძლევთ. ამოვითოთ. ეხლა კი დავიწყეთ. 3 2 1 Opa. Oime. Khilap. Oh. Opa. Tasheni kutmili 5000 lari. Ragina imena ისი ქეში გაჯიბა და ჩვენთან ბიჭებო, აგებული არავინ არ არის, მოდი. ნუ ჩამოხტირი სახე, იმიტომ რომ შენ გადაინაცვლე ფინალურ რაუნდში, გადმოგეცემა ფინალის საგზური, ბრძოლა 20000 ლარისთვის იქნება, ამიტომ შენც უნდა იყო გახარებული, ჩემო მეგობარო, ამის გარდა გადმოგეცემა რატისბარის 500 ლარიანი ვაუჩერი, შენ აბა გილოცავ ძმაო, სულს სიკეთეში და რა ვიცი, ძალიან მაგარი კაცი ხარ ძმაო და აბა თქვენიცით ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო, მოიწონეთ აუცილებლად ეს ვიდეო და გამოიწერეთ ჩვენი არხი, რომ უკეთესი ვიდეოები შემოგთავაზოთ. ახლა კი დრო Mr. Beast სტილის ვიდეოებით იხოდება კაროჩი რა საქართველოში და ეგ ძალიან კაი არის, იმიტომ რომ ესეთ ვიდეოებს აი მე არ ვიცი ხა ამას ზოგადად არ მომმა, მაგრამ თუ სკრიპტედი არ არის ძალიან კარგი მომავალი აქვს თოჩი. ანუ ისეთი სტილია რა ყველას უყვარს ხო ხტები და ყველას ევასება რა. ეგეთი სტილის კონცერტი არის თოჩი და მაგიტო მართლა. Respect. Respect.